Mogę sad me vit me govrebom. Tbilisi Sakhamtsipo Samedicino Universitetis Endokrinologiis Departamenti ktavazot moisminot lektsia temaze Diabeturi Neiropathia. Lektsiis pirveli natsili, namjerat. Lektsias kitkhulobs Tbilisi Sakhamtsipo Samedicino Universitetis Endokrinologiis Departamentis khelmsxvaneli professori David Metraveli. Ბუნებრივია დავიწყოთ შეკითხვით, რა არის დიაბეტური ნეიროპათია. დიაბეტური ნეიროპათია შაქრიანი დიაბეტის ერთ-ერთი ქრონიკული გართულებაა, რომელიც მნიშვნელოვნად აუარესებს პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობისა და სიკვდილობის მაჩვენებელს. დიაბეტური ნეიროპათია ფართო შინაარსი ცნებაა და წარმოადგენს ნეიროპათიულ სინდრომთა ერთობლიობას. Шакриен диабетის ფონზე შესაძლებელია დაზიანდეს როგორც ცენტრალური, ისე პერიფერიული ნერვული სისტემა. ცენტრალური ნერვული სისტემის დაზიანება შესაძლებელია გამოიწვიოს როგორც მეტაბოლიზმის სპეციფიურმა დიაბეტურმა დარღვევებამ, ისე თავისთვის სიზარღვების მაკრო და მიკროანგიოპათიურმა ცვლილებებმა. Periferiul nervul sistemis dazianeba shesadlebelia iqos shakrien diabetistvis spetsifiuri khasiatis, magram დიაბეტის ფონზე პაციენტს შესაძლოა განვითარდეს დიაბეტისთვის არასპეციფიური პათოლოგია. ყოველივე ზემოხსენებულის გათვალისწინებით, ნერვული სისტემის მრავალფეროვან დაზიანებათა დიფერენცირებული დიაგნოსტიკა განსაკუთრებული მნიშვნელობის კლინიკური ამოცანაა. ნერვული სისტემის მხრივ არსებული პრობლემების, მათ შორის დიაბეტური ნეიროპათიის დიაგნოსტიკაში, დიფერენციალურ დიაგნოსტიკაში და მართვაში წამყვანი როლი ეკუთვნის პროფესიონალ ნევროლოგს. ყოველივე ზემოხსენებულის გათვალისწინებით, დღევანდელი ჩვენი საუბრის თემის გაცნობისას შესაძლოა დაიბადოს კითხვა: რატომ უნდა ისაუბროს ენდოკრინოლოგმა ენდოკრინოლოგებთან დიაბეტურ ნეიროპათიაზე, თუ კი ეს პრობლემა ნევროლოგების კომპეტენციაშია? საკითხის ასე დაყენება ფორმალურად სავსებით ლოგიკური ჩანს და რა კი ენდოკრინოლოგმა ასეთი საუბარი ენდოკრინოლოგებისთვის საჭიროდ მივიჩნიე, მაშინ ზემოხსენებულ კითხვაზე პასუხი მყარ არგუმენტებზე უნდა იყოს დაფუძნებული. უპირველეს ყოვლისა გადავხედოთ ევროპის ენდოკრინოლოგთა საზოგადოების 2019 წლის კურიკულუმს, ანუ მომზადების პროგრამას. ენდოკრინოლოგთა პროფესიული მომზადების ამ პროგრამის ფარგლებში მითითებულია დიაბეტური ნეიროპათიის საკითხები მისი სხვადასხვა გამოვლინებები. ეს არის ნეიროპათია და ერექტილური დისფუნქცია. შემდეგი საკითხი არის ავტონომიური ნევროლოგიური დარღვევები, გართულებები და დიაბეტური ტერფის დაზიანება და დიაბეტური ტერფი. აი ეს შემთხვევით არ არის წინა პლანზე წამოწეული, რადგანაც დიაბეტური ტერფი რომ ძალიან აქტუალური პრობლემაა და იგი უხშირესად რა თქმა უნდა რთული ეტიოპათოგენეზის არის, მაგრამ აქ ძალიან დიდი როლი ეკუთვნის დიაბეტური ნეიროპათიის არსებობასაც. გარდა ზემოაღნიშნულისა შეგვიძლია ასეთი არგუმენტაციაც მოვიშველიოთ. დიაბეტური ნეიროპათია ფართოდ არის გავრცელებული, როგორც სპეციფიური გართულება შაქრიანი დიაბეტისა და შესაბამისად ენდოკრინოლოგი იქნება თუ დიაბეტოლოგი ხშირად იქნება ის სპეციალისტი, რომელსაც ხვეებზე უფრო ადრე მოუწევს ამ გართულების მქონე პაციენტებთან ურთიერთობა. დიაბეტური ნეიროპათიის არსებობის შემთხვევაში ამ პრობლემის იდენტიფიცირებისთვის ენდოკრინოლოგს თუ დიაბეტოლოგს უნდა ჰქონდეს ბაზისური ცოდნა ნეიროპათიის კლინიკურ გამოვლენათა ნაირსახეობების და მათ თავისებურებების შესახებ. ნევროლოგის მიერ კონსულტირებული და მის მიერ სათანადო რეკომენდაციებით უზრუნველყოფილი პაციენტის მკურნალობა უნდა გაგრძელდეს ენდოკრინოლოგის თუ დიაბეტოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ, რადგან ყველაფერთან ერთად პაციენტს ესაჭიროება შაქრიანი დიაბეტის კვალიფიციური მართვა, მათ შორის დიაბეტური ნეიროპათიის ინტერესების გათვალისწინებით. დიაბეტური ნეიროპათიის კლინიკური მართვის პროცესში არსებობს მთელი რიგი ისეთი საკითხებისა, რომელთა მართვა მჭიდროდ არის დაკავშირებული დიაბეტის ადეკვატურ მოვლასთან, რაც ჩვეულებრივ ხორციელდება ენდოკრინოლოგის დიაბეტოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ.
დიაბეტურ ნეიროპათიასთან მიმართებაში, ჩვენს მიერ ჩამოყალიბებული პოზიციის პრაქტიკული დადასტურების ნიმუშად, შეგვიძლია მოვიშველიოთ ამერიკის დიაბეტის ასოციაციის უახლოსი რეკომენდაციების კრებული, სადაც ჩამოყალიბებულია ენდოკრინოლოგის თუ დიაბეტოლოგისთვის განკუთვნილი მეთოდური რჩევები დიაბეტური ნეიროპათიის სკრინინგის, დიაგნოსტიკის და მართვის სფეროში. აი, ამერიკის დიაბეტის ასოციაციის მიერ ენდოკრინოლოგებისთვის, დიაბეტოლოგებისთვის შემუშავდა რეკომენდაციების კრებული, მათ შორის დიაბეტური ნეიროპათიის საკითხებზე და გამოქვეყნდა სათაურით დიაბეტის მოვლის სტანდარტები. ეს არის 2020 წლის პირველ ნომერში ჟურნალის Diabetes Care, სადაც მოცემული არის აი ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. კერძოდ, რას გვეუბნება აი ეს რეკომენდაციათა კრებული, რომელიც, როგორც ვთქვით, განკუთვნილია ენდოკრინოლოგებისთვის და დიაბეტოლოგებისთვის. აუცილებელია ყველა პაციენტის მდგომარეობის შეფასება დიაბეტური პერიფერიული ნეიროპათიის არსებობაზე. ანუ, როდესაც ენდოკრინოლოგს იქნება თუ დიაბეტოლოგს აქვს ურთიერთობა დიაბეტის მქონე პაციენტთან, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელზედაც სპეციალისტმა ყურადღება უნდა გაამახვილოს, ეს არის საკითხი დიაბეტური პერიფერიული ნეიროპათიის არსებობაზე ან მის არარსებობასთან დაკავშირებით. ასეთი მიზნით პაციენტის გამოკვლევა უნდა ჩატარდეს ტიპი 2 დიაბეტის დიაგნოზის დადასტურების ეტაპზე, ხოლო ტიპი 1 დიაბეტის შემთხვევაში დიაბეტის გამოვლენიდან 5 წელიწადის შემდეგ. აი ესეთი ვადების მხრივ რეკომენდაცია შემთხვევით არ არის შერჩეული, რადგანაც ტიპი 2 დიაბეტი დიაგნოზის დადასტურებამდე შესაძლებელია ბევრად უფრო ადრე იყოს განვითარებული, ანუ საკმაოდ ხანგრძლივი შეიძლება იყოს ის პერიოდი, როდესაც უკვე განვითარდა ნივთიერებათა ცვლის დარღვევები, მაგრამ ჯერ არ არის დიაბეტის დიაგნოზი დასმული, პაციენტმა არ იცის, რომ მას აქვს შაქრიანი დიაბეტი, პაციენტი არ მკურნალობს აი ამ უკვე არსებული დიაბეტის საწინააღმდეგოდ და ცხადია, რომ ასეთ შემთხვევაში არსებობს ძალიან მაღალი რისკი, რომ პაციენტს განუვითარდეს დიაბეტის სპეციფიური გართულებები, მათ შორის დიაბეტური ნეიროპათიის სახით. ამიტომ მეორე ტიპი 2 დიაბეტის დიაგნოზი რო დადგინდება, ექიმი ვალდებულია უკვე დიაბეტის დიაგნოზის დადასტურების ეტაპზე გაარკვიოს, ხომ არა აქვს აი ტიპი 2 დიაბეტის მქონე პაციენტს უკვე განვითარებული დიაბეტის სპეციფიური გართულებები რეტინოპათიაზე ელაპარაკი, ნეფროპათიაზე და რა თქმა უნდა დიაბეტურ ნეიროპათიაზეც. რაც შეეხება ტიპი 1 დიაბეტის შემთხვევას, აქ ყველასათვის ცნობილია, როგორი მძაფრი განვითარება ახასიათებს ტიპი 1 დიაბეტის თვის არის დამახასიათებელი და ძალიან ხშირად ტიპი 1 დიაბეტის განვითარება, ჩამოყალიბება და დიაგნოსტიკა ავადებში ძალიან ხშირად ემთხვევა, ანუ როდესაც განვითარდება ტიპი 1 დიაბეტი, იმდენად მძაფრი გამოვლინებები აქვს, რომ თავიდანვე იქცევს დიდ ყურადღებას და დიაბეტის დიაგნოსტიკაც, როგორც წესი, არ იგვიანებს ხოლმე ტიპი 1 დიაბეტის შემთხვევაში. ამიტომ უშუალოდ დიაბეტის განვითარების, ნივთიერებათა ცვლის დარღვევების დასაწყისიდან პირველივე თვეებში თუ რამდენიმე წლის განმავლობაში არ არის მოსალოდნელი დიაბეტური ნეიროპათიის არსებობა, გარდა იმ შემთხვევებისა, როცა პაციენტი არ იტარებს ან ცუდად იტარებს მკურნალობას და თუ ასეთია, ცხადია, რომ შესაძლებელია უკვე რამდენიმე თვის შემდეგ მას ჰქონდეს დიაბეტური ნეიროპათიის გამოვლინებები, მაგრამ როგორც წესი, ძირითადად ტიპი 1 დიაბეტის შემთხვევაში დიაბეტის გამოვლენიდან რამდენიმე წელიწადი მაინც გადის ხოლმე, მანამ სანამ დიაბეტური ნეიროპათიის პირველი ნიშნები გამოაჩნდება ხოლმე პაციენტს. დიაბეტური ნეიროპათიის მხრივ მდგომარეობის პირველი შეფასების შემდგომ იგივე მიზნით გამოკვლევები უნდა მეორდებოდეს წელიწადში ერთხელ მაინც. აქ რა იგულისხმება, რომ თუ პაციენტს დაუდგინდა დიაბეტური ნეიროპათია, ცხადია,
რომ დიაბეტური ნეიროპათიის სიმძიმის ხარისხის მიხედვით შეიძლება განმეორებითი შეფასება, განმეორებითი კონსულტაცია საკმაოდ ხშირად მოუწიოს პაციენტს, მაგრამ თუ ასეთი მძიმე გამოვლინებები არ არის, ან თუ კი საერთოდ არ არის დიაბეტური ნეიროპათია უშუალო პირველი გასინჯვის შემთხვევაში, ერთ წელიწადში ერთხელ უნდა მეორდებოდეს ეს გამოკვლევა, რომ არ გამოგვეპაროს დიაბეტური ნეიროპათიის განვითარების შემთხვევაში მისი დროული დიაგნოსტიკა რომ მოხერხდეს. დისტალური სიმეტრიული ნეიროპათიის მხრივ მდგომარეობის შესაფასებლად გვეუბნება ეს ამერიკის დიაბეტის ასოციაციის რეკომენდაციები, საჭიროა ყურადღებით და გულმოდგინებით შეგროვდეს ანამნეზური ინფორმაცია. ესე ძალიან მნიშვნელოვანი დებულებაა, რადგანაც პაციენტის მდგომარეობას მოვლენების განვითარების მხრივ, პაციენტის მონაყოლს, როგორი რა სახის შემაწუხებელი მოვლენები აქვს, რამდენხანია ეს დაეწყო, როგორ ვლინდება, რა მდგომარეობაში მძაფრდება თუ ასე შემდეგ, ანუ ის რასაც სამედიცინო ენაზე ანამნეზი ქვია, ამის ინფორმაციის შეგროვება, ანამნეზური ინფორმაციის შეგროვება ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ამით უნდა იყოს დაწყებული პაციენტის უშუალო საექიმო გამოკვლევა. ცხადია, უნდა შემოწმდეს ტემპერატურული ან ჩხლეტითი გაღიზიანებისადმი მგრძნობელობა, ეს წვრილ ნერვულ ბოჭკოთა ფუნქციის შესაფასებლად, რადგანაც დიაბეტური ნეიროპათიის შემთხვევაში სწორედ აი ამ წვრილ ნერვულ ბოჭკოთა ფუნქციის დარღვევა იწვევს ტემპერატურული მგრძნობელობის და ჩხლეტით გაღიზიანებისადმი მგრძნობელობის დაქვეითებას. საჭიროა ჩატარდეს ვიბრაციული მგრძნობელობის კონტროლი 128 ჰერცის სიხშირის კამერფონის გამოყენებით. მსხვილი ბოჭკოების ფუნქციის შეფასებისათვის არის ეს საჭირო და ეს კამერფონის გამოკვლევა მარტივია და ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას გვაძლევს. ყველა პაციენტს ყოველწლიურად უნდა ჩაუტარდეს ტერფების ტესტირება, ეგრეთ წოდებული 10 გრამი მონოფილამენტის გამოყენებით დაწყვილებისა და ამპუტირების რისკის შეფასებისათვის, რადგანაც სწორედ აი ამ გამოკვლევით ჩვენ დავადგენთ, არის თუ არა მგრძნობელობა ტერფებისა დაქვეითებული, რაც დიაბეტური ნეიროპათიისთვის არის დამახასიათებელი, ანუ ეს მგრძნობელობის დაქვეითება, ეს კი შესაძლებელია გახდეს და ტერფის კანის დაზიანების მიზეზი, უმტკივნეულო დაზიანების, რადგანაც მგრძნობელობა დაქვეითებულია და ამან ხელი შეუწყოს კანის დაწყლულებას და შემდეგ მის გართულებას, თქვათ, მეორადი ინფექციის დართვის და შესაბამისად განგრენა შეიძლება განვითარდეს. დიაბეტური მიკროანგიოპათიური გართულებები თუ აქვს პაციენტს, ეს ნიშნავს, რომ მას შეიძლება ჰქონდეს სხვა გართულებებიც. მიკროანგიოპათიური გართულებების არსებობის შემთხვევაში უნდა გამახვილდეს ყურადღება, ექიმმა უნდა ყურადღება მიაქციოს, ხომ არა აქვს პაციენტს ავტონომიური ნერვული სისტემის დაზიანებად, ანუ ვეგეტატიურ ნერვულ სისტემასაც რომ უძახდნენ ხოლმე, ხშირად ავტონომიური ნეიროპათიის შესაძლო სიმპტომების გამოსავლენად ექიმმა უნდა ჩაატაროს გამოკვლევები, რადგანაც მიკროანგიოპათიის მქონე პაციენტს, დიაბეტური ნეფროპათია თუ აქვს, დიაბეტური რეტინოპათია თუ აქვს, ასეთ პაციენტს აქვს მაღალი რისკი, რომ მას შეიძლება დაზიანებული ჰქონდეს ავტონომიური ნერვული სისტემაც აი ამ დიაბეტური ნეიროპათიის პროცესის შედეგად. გლიკემიის კონტროლის ოპტიმიზაცია აუცილებელია ტიპი 1 დიაბეტის მქონე პაციენტებში დიაბეტური ნეიროპათიის განვითარების თავიდან ასაცილებლად. როგორც წერა თქვით, დიაბეტი ტიპი 1-ის შემთხვევაში დიაგნოსტიკის ეტაპზე ძალიან ხშირად დიაბეტური ნეიროპათია პაციენტს ჯერ არ აქვს და საჭიროა მაქსიმალური კონტროლი დიაბეტური ნეთერებათა ცვლის კომპენსაციის მხრივ, რომ არ განუვითარდეს დიაბეტური ნეიროპათია, ან მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ გადავავადოთ მაინც მისი განვითარება. ტიპი 2 დიაბეტის შემთხვევაში კი აქ ნეთერებათა ცვლის დიაბეტური დარღვევების კომპენსაცია, ანუ დიაბეტის კარგი კონტროლი, გლიკემიის კარგი კონტროლი, მიზნად ისახავს
რომ როგორმე შევაფერხოთ, თუ კი პაციენტს უკვე აქვს განვითარებული დიაბეტური ნეიროპათია, როგორმე შევაფერხოთ აი ამ დიაბეტური ნეიროპათიის პროგრესირება. პაციენტის მდგომარეობა უნდა შეფასდეს მკურნალობის საჭიროების თვალსაზრისით, რომ ესაჭიროება თუ არა რაიმე მკურნალობა და დიაბეტური ნეიროპათიით გამოწვეული ტკივილი ეს არის უმთავრესი, რასაც ჭირდება ძალიან დიდი ყურადღება აი ამ ტკივილის შემსუბუქების და თუ კი აქვს ავტონომიური ნეიროპათია მის გამონებების საწინააღმდეგოდ, რაც აუცილებელია მათი ცხოვრების ხარისხის გასაუმჯობესებლად. დიაბეტური ნეიროპათიით გამოწვეული ტკივილის საწინააღმდეგოდ ფარმაკოლოგიური მკურნალობის საწყის ეტაპზე რეკომენდირებულია ისეთი პრეპარატების გამოყენება, როგორიცაა პრეგაბალინი, დულოქსეტინი ან გაბაპენტინი. ასეთი არის ამერიკის დიაბეტური ასოციაციის რეკომენდაცია. აი ამ საკითხზე შევაჩერებთ, შევწყვიტავთ ამერიკის დიაბეტური ასოციაციის რეკომენდაციის კრებულიდან ციტირებას. და რაც შეეხება დიაბეტური ნეიროპათიის მკურნალობის თემას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ჩვენი საუბრის დასასრულ ნაწილში, ლექციის მესამე ნაწილია ეს, აი გვექნება საუბარი. ფიქრობ, ყოველივე ზემო აღნიშნულის გათვალისწინებით, არ უნდა იყოს საეჭვო, რომ ენდოკრინოლოგი, დიაბეტოლოგი ვალდებულია იცნობდეს ბაზისურ ინფორმაციას დიაბეტური ნეიროპათიის შესახებ და იყენებდეს მას ყოველდღიურ პრაქტიკაში. თუ კი ამ საკითხში შევთანხმდით, მაშინ შეგვიძლია დავუბრუნდეთ ჩვენი დღევანდელი საუბრის ძირითად თემას დიაბეტური ნეიროპათიის განხილვისთვის. ვაგრძელებთ პასუხს შეკითხვაზე, რა არის დიაბეტური ნეიროპათია. აი არსებობს ასეთი ტორონტოს დიაბეტური ნეიროპათიის კონსენსუსი, ასეთი დოკუმენტი არსებობს. აი ამ კონსენსუსის შემამუშავებელი ჯგუფის მიერ შემოთავაზებულია ასეთი განმარტება: დიაბეტური პერიფერიული ნეიროპათია წარმოადგენს სიმეტრული ხასიათის გრძივ მახასიათებელზე დამოკიდებულ სენსომოტორულ ნეიროპათიას, რომელიც თანახლავს მეტაბოლურ და მიკროვასკულურ დარღვევებს, ჰიპერგლიკემიისა და კარდიოვასკულური რისკის ფაქტორების ქრონიკული ზემოქმედების სახით. ნერვის გაამტარებლობის გაუარესება ავადმყოფობის საწყის ეტაპზე სუბკლინიკური ხასიათისაა და ამ ფუნქციის დარღვევა მხოლოდ სპეციალური ტესტირებით არის შესაძლებელი. ანუ ნერვში იმპულსის გატარების სისწრაფის გამოკლება ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციას იძლევა იმ ეტაპზე, როდესაც პაციენტს ჯერ კიდევ აშკარად გამოხატული არ აქვს დიაბეტური ნეიროპათიის ნიშნები, ანუ არის სუბკლინიკური ხასიათის დიაბეტური ნეიროპათია. გასათვალისწინებელია, რომ ასეთი ტესტირების შედეგი დიაბეტური პერიფერიული ნეიროპათიის დასადგენად ყველაზე ადრეული ობიექტური რაოდენობრივი მაჩვენებელია. და დიაბეტური პერიფერიული ნეიროპათიის დიაგნოსტიკის პროცესში უნდა გავითვალისწინოთ, აქვს თუ არა პაციენტს დიაბეტური რეტინოპათია ან დიაბეტური ნეფროპათია. ჩვენ უკვე ჰქონდა შესაძლებლობა, ცოტა რამდენიმე წუთის წინ გვეთქვა, რომ დიაბეტური სპეციფიური გართულებების არსებობაში ხშირად გვაქვს ხოლმე მეტნაკლებად თანაბრად გამოხატული როგორც ნერვული სისტემის მხრივ დაზიანება, ისე სიძარღვოვანი სისტემის მხრივ დაზიანება. და თუ კი რეტინოპათიის არსებობა ერთს არ იწვევს და ნეფროპათიის არსებობა ერთს არ იწვევს, მაშინ უფრო დიდი ალბათობით შეგვიძლია ვთქვათ, რომ პოლინეიროპათია, რომელიც პაციენტს აღმოაჩნდება, როგორც ჩანს, დიაბეტური წარმოშობის უნდა იყოს. თუმცა ეს საკითხი ასე მარტივად არ უნდა განვიხილოთ და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნევროლოგის როლს აი ამ დიფერენციულ დიაგნოსტიკაში პოლინეიროპათიის შესაძლო მიზეზების გასარჩევად. თვითონ ისტორიულ ასპექტში თუ გადავხედავთ პრობლემას, დიაბეტური ნეიროპათიის პრობლემის შესწავლა საქართველოში, აი ამ პრობლემის შესწავლას საკმაოდ დიდი ხნის ტრადიცია აქვს. ამ მხრივ განსაკუთრებით ნაყოფიერი აღმოჩნდა ჯერ კიდევ გასული საუკუნის 60-70-იან წლებში საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს
კლინიკური და ექსპერიმენტული ნევროლოგიის ინსტიტუტისა და ექიმთა დახელოვნების თბილისის ინსტიტუტის ენდოკრინოლოგიის კათედრის სპეციალისტების თანამშრომლობა. ამ გაერთიანებული ძალისხმევის დამაგვირგვინებელი აკორდი აღმოჩნდა 1974 წელს გამოქვეყნებული მონოგრაფია, რუსულ ენაზე იყო ეს მონოგრაფია, დიაბეტური ნეიროპათია, ასეთი სახელწოდებით, რომელშიც ასახული იყო ხსენებული ინსტიტუტების სპეციალისტების მრავალწლიანი კვლევების ის შედეგები, რომლებიც მანამდე გამოქვეყნებული იყო სხვადასხვა სამეცნიერო ჟურნალებში და კონგრესების შრომათა კრებულებში ამ ავტორების მიერ. აი ესე გამოიყურება აი ამ მონოგრაფიის ყდა, რუსულენოვანი მონოგრაფია, დიაბეტური ნეიროპათია, და ყურადღება მივაქციოთ, რომ ეს არის 1974 წელს გამოცემული მონოგრაფია. აღნიშნული მეცნიერული კვლევების ინიციატორი და წარმართველი იყო დიდი ქართველი ენდოკრინოლოგი, აკადემიკოსი ვაჟა ლეკიშვილი, შემდგომში ივერიელი. აი ეს ფოტოზე თქვენ ხედავთ აკადემიკოს ვაჟა ივერიელის გამოსახულებას, რომელსაც დიდი წვლილი მიუძღვნის საქართველოში კლინიკური, მეცნიერული და პედაგოგიური მხრივ ენდოკრინოლოგიის განვითარებაში. აკადემიკოს ვაჟა ლეკიშვილის და თანაავტორების აი ეს ხსენებული მონოგრაფია მიძღვნილი იყო დიაბეტური ნეიროპათიის პათოგენეზის და კლინიკური ასპექტების შესწავლისადმი. მრავალი წლის განმავლობაში აი ამ მონოგრაფიის გამოცემამდე მედიცინაში გაბატონებული იყო დიაბეტური ნეიროპათიის პათოგენეზის მიკროანგიოპათიური თეორია, რომელიც ქადაგებდა, რომ ნერვების დაზიანება გამოწვეულია შაქრიანი დიაბეტის დროს დიაბეტური მიკროანგიოპათიით იმ უწვრილეს სიძარღვებში, რომელსაც ვაზა ნერვორმ ჰქვია, და აი სწორედ აი ამ ნერვულ ბოჭკოებში, ნერვულ წნულებში არსებული აი ეს მიკროანგიოპათიური ცვლილებები მიჩნეული იყო ერთადერთ გამომწვევ მიზეზად ნერვული სისტემის, პერიფერული ნერვული სისტემის დაზიანების მხრივ. ამგვარად, ამ თვალსაჩინოს ნამდვილად ჰქონდა და ეხლაც აქვს სერიოზული არგუმენტაცია მიკროანგიოპათიის როლზე მოგახსენებ, მაგრამ როგორც მომდენო პერიოდის კვლევები დადასტურდა, მიკროანგიოპათიური თეორია არ გახლავთ უნივერსალური ხასიათის. აკადემიკოს ვაჟა ლეკიშვილის და ანუ ივერიელის და თანაავტორების ამ მონოგრაფიის ღირსება იმაში მდგომარეობდა, რომ მასში წარმოდგენილი იყო იმ პერიოდის ბევრი სპეციალისტისთვის ჯერ კიდევ უცნობი მეტაბოლური თეორიის მხარდამჭერი მდიდარი კლინიკური მასალა დიაბეტური ნეიროპათიის პათოგენეზის უფრო ღრმად შესწავლის მიზნით. დიაბეტური ნეიროპათიის გავრცელება მატულობს დროთა განმავლობაში, ანუ პაციენტის ასაკის მატება, დიაბეტის ხანდაზმულობის მატება ზდის დიაბეტური ნეიროპათიის განვითარების რისკს. დიაბეტური ნეიროპათიის განვითარების რისკი უფრო მაღალია, მათ შორის ვისაც დიაბეტი პერმანენტულად აქვს დეკომპენსირებული. ამიტომ იყო ლაპარაკი დიაბეტის კომპენსაციის დიდ მნიშვნელობაზე, ანუ ნივთიერებათა ცვლის დიაბეტური დარღვევების კონტროლზე, კომპენსაციაზე, დიაბეტის გართულებების პროფილაქტიკაში, მათ შორის დიაბეტის პერიფერიული დიაბეტური ნეიროპათიის პროფილაქტიკის და მისი პროგრესირების შენელების მხრივ. დიაბეტის ცუდი კონტროლის შემთხვევაში შესაძლებელია დიაბეტური ნეიროპათიის მძიმე ფორმის განვითარება ტიპი 1 დიაბეტის გამოვლენიდან რამდენიმე თვეშიც კი მოციფული ასაკის ახალგაზრდა პაციენტის შემთხვევაშიც. ანუ ჩვენ საუბრობთ, რომ ტიპი 1 დიაბეტის შემთხვევაში ჩვეულებრივ დიაბეტური ნეიროპათიის არსებობა მოსალოდნელია 4-5 წლის შემდეგ დიაბეტის განვითარებიდან, მაგრამ თუ დიაბეტი დეკომპენსირებულია, თუ ცუდად არის მოვლილი გლიკემიის, ჰიპერგლიკემიის კომპენსაციის საკითხი, მაშინ შეიძლება ბევრად უფრო ადრე განვითარდეს დიაბეტური პერიფერიული ნეიროპათია. როდესაც დიაბეტური ნეიროპათიის თემაზე ვსაუბრობთ, ცხადია, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ მრავალფეროვან გამოვლინებათა კლასიფიცირებას.
დიაბეტური ნეიროპათიის პირველი კლასიფიკაცია ჯერ კიდევ 1893 წელს იყო შემოთავაზებული ლეიდენის მიერ, ლეიდენის კლასიფიკაცია, მაგრამ მას შემდეგ იყო მრავალი სხვადასხვა კლასიფიკაციის მცდელობა, რომელიც განსხვავდებოდნენ აქცენტებით დიაბეტური ნეიროპათიის ამა თუ იმ კლინიკურ და ნეიროფიზიოლოგიურ გამოვლინებებს. აი მაგალითისათვის განვიხილოთ ამერიკის დიაბეტური ასოციაციის მიერ რეკომენდებული დიაბეტური ნეიროპათიის კლასიფიკაციის ბოლო რედაქცია, რადგანაც როგორც წესი აი ამ ტიპის დოკუმენტში, ამერიკის დიაბეტური ასოციაციის აი ამ სახელმძღვანელო დოკუმენტში, თავმოყრილია უახლესი მიღწევები და დიაბეტის გართულებების განვითარების შეფასებაში, მათ შორის დიაბეტური ნეიროპათიის მხრივ. ხსენებული კლასიფიკაციის ტექსტი აი ასე გამოიყურება და შევეცდები მე ქართული ვარიანტი შემოგთავაზოთ აი ამ ინგლისურ ენაზე გამოქვეყნებული დიაბეტური ნეიროპათიის კლასიფიკაციისა. პირველ დიდ ჯგუფში გაერთიანებული არის ეგრეთ წოდებული დიფუზური ნეიროპათიის შემთხვევები. ეს არის დისტალური სიმეტრული პოლინეიროპათია, უპირატესად წვრილბოჭკოვანი დაზიანებით, უპირატესად წვრილბოჭკოვანი ნეიროპათია და დისტალური სიმეტრული პოლინეიროპათია უპირატესად მსხვილბოჭკოვანი ნეიროპათიით. მაგრამ ასეთი უპირატესად წვრილბოჭკოვანი და უპირატესად მსხვილბოჭკოვანი შეიძლება ასე ნაკლებად ხშირად გვხვდებოდეს. ყველაზე უფრო ხშირია ის ვარიანტი, როდესაც არის ერთდროულად შერეული ფორმა, როგორც წვრილი, ისე მსხვილბოჭკოვანი ნეიროპათია. ეს არის ყველაზე უფრო გავრცელებული აი ამ დიფუზური ნეიროპათიის. დიფუზური ნეიროპათიის ერთ-ერთი კერძო გამოვლინება არის ავტონომიური ნეიროპათია, ანუ ავტონომიური ნერვული სისტემის დაზიანება დიაბეტური ნეიროპათიული პროცესით. ეს დაზიანება შეიძლება გამოვლინდეს კარდიოვასკულური სისტემის მხრივ, როდესაც დაზიანდება გულის ნერვული რეგულაციაში მონაწილე ნერვული ბოჭკოები. მაგალითად, ასეთი გამოვლინება კარდიალური, კარდიოვასკულური ავტონომიური ნეიროპათიისა შეიძლება იყოს გულის ცემის სიხშირის ვარიაბილური შემცირება. ცნობილია, რომ სხვადასხვა ფიზიოლოგიურ პოზიციებში, სხვადასხვა ფიზიოლოგიური ფაქტორების ზეგავლენით, ცხადია, რომ გულის ცემის სიხშირე ზოგჯერ უფრო მეტი უნდა იყოს, ზოგჯერ უფრო ნაკლები, ეს შეიძლება იყოს ფიზიკური დატვირთვების საპასუხოდ, ეს შეიძლება იყოს სივრცეში მდებარეობის ცვლილების საპასუხოდ, ანუ კლინოორთოსტატიური ფაქტორის, შესაძლებელია ემოციური დატვირთვის დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აი სწორედ, როდესაც არის ავტონომიური კარდიოვასკულური ნეიროპათია, დიაბეტური, გულის ცემის სიხშირის ვარიაბილობა შემცირებულია და ეს ერთ-ერთი გამოვლინებაა. კიდევ მნიშვნელოვანი გამოვლინებაა ტაქიკარდია მოსვენებით მდგომარეობაში იგულისხმება ფიზიკური სიმშვიდის და ემოციური სიმშვიდის მიუხედავად პაციენტს აქვს ტაქიკარდია, რომელიც არ არის დაკავშირებული სხვა ისეთ ფაქტორებთან, მაგალითად თიროტოქსიკოზის არსებობასთან, რომელიც თეორიულად რა თქმა უნდა შეიძლება დიაბეტის მქონე პაციენტს ჰქონდეს, მაგრამ აი ასეთი ფაქტორების გარეშეც მოსვენებით მდგომარეობაში პაციენტს აქვს სტაბილური ტაქიკარდია, რაც ვაგუსის დაზიანების გამოვლინება გახლავთ. ძალიან მნიშვნელოვანი გამოვლინებაა კარდიოვასკულური ავტონომიური ნეიროპათიისა ორთოსტატიური ჰიპოტენზია, ანუ ჰორიზონტალური მდგომარეობიდან ვერტიკალურ მდგომარეობაში გადასვლისას, ან ზოგჯერ მჯდომარე მდგომარეობიდან ვერტიკალურ მდგომარეობაში გადასვლისას ავადმყოფს არტერიული წნევა, სისტოლური არტერიული წნევა უკვე ითდება და ჩვეულებრივად, როდესაც ეს უკვე გამოხატული ფორმა 30 მმ ვერცხლის ხვედი და უფრო მეტად უკვე ითდება სისტოლური არტერიული წნევა. აი ეს ორთოსტატიური ჰიპოტენზია არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოვლინება ავტონომიური დიაბეტური ნეიროპათიის კარდიოვასკულური ვარიანტისა. და კიდევ აი ამ ავტონომიური დიაბეტური ნეიროპათიის კარდიოვასკულური ერთ-ერთი გამოვლინება შეიძლება იყოს ავთვისებიანი არითმია და პაციენტის უეცარი სიკვდილი. ზოგჯერ ეს თანახლავს ხოლმე სხვადასხვა მანიპულაციებს, ეს აღწერილია შემთხვევები, მაგალითად ინტუბაცია, ვთქვათ, ზოგადი ნარკოზისთვის, როდესაც უეცრად განვითარდა პაციენტის სიკვდილი, აი სწორედ აი ამ ავტონომიური ნეიროპათიის გამო.
ავტონომიური ნეიროპათიის გამოვლინებები შეიძლება იყოს კუჭნაწლავის მხრივ. დიაბეტური გასტროპარეზი, ანუ გასტროპათია, როდესაც დაქვეითებული არის კუჭის კუნთოვანი გარსის ტონუსი და დაქვეითებული არის კუჭის ევაკუატორული ფუნქცია. შეიძლება იყოს დიაბეტური ენტეროპათია, ანუ ნაწლავების ცვლილებები, რომლის ერთ-ერთი გამოხატულება სწორედ დიარეა, ღამის საათებში დიარეა, ანუ რაც ძალიან მნიშვნელოვნად აუარესებს პაციენტის მდგომარეობას, ჯანმრთელობის მდგომარეობას და ცხოვრების ხარისხს. კოლინჯის პერისტალტიკის დაქვეითება შეიძლება იყოს დაკავშირებული ავტონომიური ნეიროპათიის არსებობასთან და ცხადია, რომ ამ შემთხვევაში გამოვლინდება ყაბზობის სახით, რომელიც ასევე მკვეთრად აუარესებს პაციენტის ცხოვრების ხარისხს და ჯანმრთელობის მდგომარეობას. შემდეგი გამოვლინება ავტონომიური დიაბეტური ნეიროპათიისა შეიძლება იყოს ჩარდ-სასქესო სისტემის მხრივ. აქ დიაბეტური ციტოპათია შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული ნეიროგენული შარდის ბუშტი, როდესაც დაქვეითებულია შარდის ბუშტის ტონუსი, ამ დროს მომატებული არის ნარჩენი შარდი, ანუ მოშარდვის აქტის შემდეგ მთლიანად შარდის ბუშტი ვერ იცვლება და საკმაო რაოდენობით რჩება შარდი და მამაკაცებში ასეთი ფენომენი ცხადია, ცნობილი არის, რადგანაც მამაკაცებში ასაკოვან პაციენტებში არსებობს ეგრეთ წოდებული პროსტატის პრობლემებთან დაკავშირებული სიტუაცია, როცა შარდის ნარჩენი შარდის რაოდენობა მნიშვნელოვნად მომატებული, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ასეთი ციტოპათია, დიაბეტური ციტოპათია ქალებშიც არსებობს და იქაც ძალიან სერიოზულ პრობლემებს ქმნის. მამაკაცებში ერექტილური დისფუნქცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიტუაცია, რომელიც თანახლავს ავტონომიური ნეიროპათიის არსებობას და ქალებში სექსუალური დისფუნქცია შეიძლება განვითარდეს, ეს ანორგაზმია, შეიძლება და ეს იყოს საშოს სიმშრალე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ავტონომიური ნეიროპათიის გამოვლინება შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული სუდომოტორული დისფუნქცია, როდესაც ჰიპოჰიდროზი ან ანჰიდროზი აქვს პაციენტს, ანუ ოფლის გამოყოფის ნერვული რეგულაცია დარღვეული და დაქვეითებულია ოფლის გამოყოფა და კანის სიმშრალე განსაკუთრებით არის ამ დროს გამოხატული. და კიდევ ერთი გამოვლინება, ეგრეთ წოდებული გემოვნებითი ოფლიანობა, როდესაც პაციენტს სახის ამა თუ იმ უბანში უვითარდება ჭარბი ოფლის გამოყოფა რაღაც კონკრეტული საკვების მიღების საპასუხოდ. ავტონომიური ნეიროპათიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კლინიკური თვალსაზრისით, პრაქტიკული თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი გამოვლინება შეიძლება იყოს ჰიპოგლიკემიის შეგრძნების დაკარგვა. საქმე იმაშია, რომ როდესაც არასწორი მკურნალობის შედეგად ან რეჟიმის დარღვევა შეიძლება იყოს, ან არასწორად შერჩეული დოზები პრეპარატის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მიზეზები ბევრი შეიძლება იყოს, განვითარდება ჰიპოგლიკემიური მდგომარეობა. სისხლში გლუკოზის დონის დაქვეითების საპასუხოდ ძალიან სწრაფად რეაგირებს სიმპათიკური ნერვული სისტემა და სიმპათოადრენალური გამოვლინებები პაციენტისთვის, ვინც გაფრთხილებულია, იცის ამ საკითხებში განსავლია, ის განსავლულია, ის ხვდება, რომ მას ეს მოვლენები დაეწყო, რაც ჰიპოგლიკემიით არის პროვოცირებული და დროულად ცდილობს მიიღოს ზომები, რომ ეს ჰიპოგლიკემია შეაჩეროს, არ დაგაღრმავდეს, არ დამძიმდეს და ამით ძალიან ხშირად თვით დახმარებას პაციენტი ახერხებს, ისე რომ ჰიპოგლიკემიურ კომამდე საქმე არ მიდის ხოლმე. აი, როდესაც ავტონომიური ნეიროპათია აქვს პაციენტს, დარღვეული არის სწორედ ამ სიმპათოადრენალური რეაქციების გამოვლინება და პაციენტს არტერიულ, რა ქვია, ჰიპოგლიკემიის დონე შეიძლება მნიშვნელოვნად დაუქვეითდეს და მან ეს ვერ შეიგრძნოს აი ამ სიმპათოადრენალური სიმპტომების გამოვლინების არარსებობის ან მათი ასეთი დაჩლუნგების გამო და პაციენტი შეიძლება პირდაპირ კარგავდეს გონებას, ისე რომ მას წინამორბედი არავითარი სუბიექტური და ობიექტური გამოვლინებები არ ჰქონდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვნად აუარესებს პაციენტის
ცხოვრების ხარეს და უქმნის მას დიდ საფრთხეს სიცოცხლისათვისაც, რადგანაც ეს ჰიპოგლიკემიური მდგომარეობა მას შეიძლება ისეთ ადგილას განვითარდეს, როდესაც სიცოცხლისათვის სახიფათო მდგომარეობაში აღმოჩნდეს. თვალის გუგის ფუნქციის დარღვევა ერთ-ერთი გამონებაა დიაბეტური ავტონომიური ნეიროპათიისა, როგორც მოგეხსენება, თვალის გუგის რეაქცია, რეფლექსი, სწორედ აი ამ ვეგეტატიურ ავტონომიურ ნერვულ სისტემაზეა დამოკიდებული. ცალკე ჯგუფია, ეგრეთ წოდებული მონონეიროპათია, მრავალკერვანი მონონევრიტი, ანუ ნეიროპათია, აქ თავის ტვინის რომელიმე ნერვის ან პერიფერიული ნერვის იზოლირებული დაზიანება შეიძლება იყოს. მაგალითად, თავის ტვინის მესამე წყვილის ნერვიდან ერთ-ერთის, მარჯვენა ან მარცხენა, შეიძლება ეს იყოს იდაყვის ნერვის დაზიანება, შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული საშუალო ნერვის ან ბარძაყის ნერვის ან მცირე წვივის ნერვის დაზიანება. მრავლობითი მონონეიროპათია შესაძლოა შეიქმნას პოლინეიროპათიის დაბეჭდილება, როდესაც ბევრი ნერვია ჩათრეული. მრავლობითი მონონეიროპათია შეიძლება იყოს ერთ-ერთი აი ამ მრავალკერვანი მონონევრიტის ანუ ნეიროპათიის გამოვლინება. ცალკე ჯგუფია ეგრეთ წოდებული რადიკულოპათია ან პოლირადიკულოპათიის სახით. რადიკულოპლექსუსური ნეიროპათია გავაწელის პოლირადიკულოპათია და პროქსიმალური მოტორული ამიოტროფია. და ერთ-ერთი გამოვლინება შეიძლება იყოს გუნკერდის რადიკულოპათია. დიაბეტის დროს ხშირად შეიძლება შეგხვდეს არადიაბეტური წარმოშობის ნეიროპათიები, ანუ სპეციფიური დიაბეტური გართულების, ანუ დიაბეტური ნეიროპათიის გარდა დიაბეტიან პაციენტს შეიძლება განუვითარდეს პერიფერიული ნერვების არადიაბეტური წარმოშობის დაზიანება. მაგალითად, კომპრესიული ანუ ზეწოლითი პარაზი ნერვის, ქრონიკული ანთებითი დემიელინური პოლინეიროპათია, რადიკულოპლექსუსური ნეიროპათია, წვავე მტკივნეული წრბოჭკოვანი ნეიროპათია და სხვა. განვიხილოთ ახლა ცოტა უფრო დეტალურად დიაბეტური ნეიროპათიის კლინიკური ასპექტები. გრძივ ფაქტორზე დამოკიდებული დიაბეტური ნეიროპათია. რას ნიშნავს ეს გრძივ ფაქტორზე? აშკარა კლინიკური ფორმის დიაბეტური ნეიროპათიის მქონე პაციენტების 80% აქვს დისტალური სიმეტრიული დიაბეტური ნეიროპათია, ანუ სხეულის დისტალური ნაწილების, ქვემო კიდურების დისტალური ნაწილების დაზიანებაზეა ლაპარაკი. ნეიროპათიის ამ ფორმის ნიშნები და სიმპტომები იწყება და უფრო მეტად გამოხატული რჩება ფეხებში, თუმცა დროთა განმავლობაში პროგრესირებს და ვლინდება ქვემო კიდურების პროქსიმალურ ადგილებშიც და შესაძლებელია გავრცელდეს ზემო კიდურების დისტალურ ნაწილებში. დაზიანების ასეთი თავისებური ლოკალიზება ადასტურებს, რომ უპირველესად ზიანდება გრძელი ბოჭკოები, ხოლო მოკლე სენსორული აქსონების ჩართვა ამ პროცესში შედარებით უფრო მოგვიანებით ხდება ხოლმე. სწორედ აი ამ გრძელი ბოჭკოების დაზიანების რისკი უფრო მაღალია და ამიტომ არის, რაც უფრო გრძელია ეს ბოჭკო, მისი დაზიანება დიაბეტური ნეიროპათიული პროცესით უფრო ალბათობა უფრო მაღალია, სწორედ ამიტომ ვქვია გრძივ ფაქტორზე დამოკიდებული დიაბეტური ნეიროპათია. ასეთი ნეიროპათიის გამოაშკარავება ჩვეულებრივად ხდება ხოლმე ტიპი 1 დიაბეტის დაწყებიდან რამდენიმე წლის შემდეგ, მაგრამ ტიპი 2 დიაბეტის შემთხვევაში, როგორც ზემოთ უკვე ჰქონდა ამაზე საუბარი, შესაძლებელია ამ ორი პათოლოგიის, ანუ დიაბეტისა და გრძივ ფაქტორზე დამოკიდებული დიაბეტური პოლინეიროპათიის გამოვლინება მოხდეს ერთდროულად, ანუ დიაბეტის დიაგნოზი და ისე, რომ უკვე აქვს აი ამ გრძივ ფაქტორზე დამოკიდებული დიაბეტური პოლინეიროპათია. ჩვეულებრივ ეს პოლინეიროპათია იწყება ხოლმე დაბუჟებით, წვის შეგრძნებით, ჩხვლეტითი და გაელვებითი ტკივილით ქვემო კიდურებში. დამახასიათებელია ღამით სიმპტომების გადიერება და კანზე შეხებისას წვის შეგრძნების გამძაფრება. აი, სწორედ რადგანაც ჩაქრიან დიაბეტის დროს ქვემო კიდურების დაზიანება შეიძლება იყოს სიზარღვების დაზიანებასთან დაკავშირებული, ანუ ანგიოპათიური ხასიათის, უპირატესად ანგიოპათიური ხასიათის, როდესაც მაობლიტირებელი ათეროსკლეროზული ცვლილებები ვითარდება ქვემო კიდურების მკვებავ სიზარღვებში და ვითარდება ძალიან ცუდი მდგომარეობა, რომელიც კლინიკურად გამოვლინდება ხოლმე
ეგრეთ წოდებული გარდამავალი კოჭლობის სახით, ხანგამოშობითი კოჭლობასაც უდახიან. გარკვეული მანძილის გავლის შემდეგ პაციენტს ეწყება ტკივილი, ეს ტკივილი ძალიან ძლიერდება და იძულებულია შეჩერდეს. Და როდესაც დაისვენებს კუნთი, იქ იშემიური ტკივილია ეს და ამ იშემიური ტკივილი შემცირდება და პაციენტი ახერხებს ისევ განაახლოს მოძრაობა, მაგრამ რამდენიმე მანძილის, გარკვეული მანძილის გავლის შემდეგ ეს უკვე დამოკიდებულია სიძარღვების დაზიანების ხარისხზე ამ მანძილის სიგრძე და კვლავ იძულებულია გაჩერდეს. აი ეს არის სწორედ სიძარღოვანი დაზიანების გამოვლენა და ძირითადად ხდება ფიზიკური დატვირთვის დროს, ანუ სიარულის დროს. აი სწორედ დიაბეტური ნეიროპათიისთვის დამახასიათებელია გამოვლენების გამძაფრება ღამით, როცა პაციენტი მწოლი არია, საწოლში ისვენებს ღამის ძილისთვის და აი ამ დროს მას ძალიან ხშირად იმდენად შემაწუხებელი მოვლენები ეწება, რომ ცხოვრების ხარისხი მკვეთრად უარესდება და პაციენტის ზოგადად მდგომარეობა ძალიან არა დამაკმაყოფილებელი ხდება. აი ამ სურათებზე ილუსტრირებულია პაციენტის სიტყვიერი ინფორმაცია, თუ როგორ გრძნობს იგი აი ამ გამოვლენებს დიაბეტური პერიფერიული ნეიროპათიის დროს. სენსორული ნეიროპათია, ანუ გრძნობელობის მოშლა, როდესაც არის შესაძლოა სრულიად უმტკივნეულოც იყოს, ანუ ტკივილი შეგრძნება მკვეთრად არის დაქვეითებული და უკიდურეს შემთხვევაში საერთოდ ტკივილი შეგრძნება იყოს მომსპარი და დადგინდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ჩატარდება ტერფის სისტემური ნევროლოგიური გამოკვლევა, ან როდესაც აღმოჩნდება ხოლმე, რომ ტრამვის დროს ან დამწრობისას, ან ტერფის დაწყლებისას პაციენტს არ ჰქონდა ტკივილი. ან იმ დროს, როდესაც ჩამოყალიბდება ნეიროპათიული ოსტეოართროპათია, ეს უკვე უკიდურესი ძალიან არასასიამოვნო გამოხატულება შარკოს სახსარის სახით. აი ესე გამოიყურება შარკოს სახსარის მქონე პაციენტის ტერფი, დეფორმიულია ეს ძლოვანი. აი აქ კი არის ეგრეთ წოდებული დიაბეტური ბუშტუკი, ესეც მისი კანისხური ცვლილებებს განეკუთვნება. პერიფერიული ნერვების დაზიანების ხარისხის მიხედვით შესაძლებელია აღნიშნებოდეს მგრძნობელობის დისტალური სიმეტრიული დაკარგვა მხოლოდ ტერფების თითების მიდამოში. მაგრამ თუ დაზიანება უფრო მძიმე ხასიათის არის, ხშირად ვრცელდება უფრო ზემოთ, წვის მიდამოში და ზოგჯერ შორსასულ შემთხვევებში აი ეს დაზიანება, მგრძნობელობის დარღვევა მუხლების მაღლაც კი შეიძლება აღნიშნებოდეს. თუ მგრძნობელობა მართლაც დაიკარგა მუხლის ზემოთ მიდამოს ფარგლებში, ეს ნიშნავს, რომ შორსასული შემთხვევაა, გართულებული შემთხვევაა და როგორც წესი პროცესი გამოვლინდება ხოლმე ზემო კიდურების ტემების თითების არეში და შეიძლება მთელი ზემო კიდური, ორივე ზემო კიდური მოიცვას ამ პროცესს. დაზიანების პროგრესირების ხარისხის მიხედვით, როდესაც პროცესში ჩაითრევა ნექთაშუა ნერვების გრძნობიარე ბოჭკოები, შესაძლოა დაიკარგოს სხეულის წინა ზედაპირი მგრძნობელობა. და მძიმე შემთხვევებში, როდესაც ზიანდება სამწვერვა ნერვის ყველაზე გრძელი ბოჭკოები, იკარგება სკალპის, ანუ კინკრიხოს მიდამოს მგრძნობელობა. შესაძლებელია დაიკარგოს მგრძნობელობა მთელი სხეულის ყველა ნაწილებში, მაგრამ მადლობა უფალს, ასეთი რამ განსაკუთრებით იშვიათი მოვლენა, განსაკუთრებით მძიმე გამოვლენაა. ბოლოს ამ პროცესის პროგრესირების და მიხედვით, ქვემო კიდურების დისტალურ ნაწილში იკარგება ყოველგვარი მგრძნობელობა, მაგრამ პროქსიმალურ ნაწილებში განსაკუთრებით ზიანდება ზერელი მგრძნობელობის ისეთ სახეები, როგორც არის ტემპერატურის და ტკივილის შეგრძნება. ზოგჯერ თერმული შეგრძნება იზოლირებულად ქვეითდება, მაგრამ ხშირად ეს თერმული შეგრძნება იკარგება ვიბრაციული მგრძნობელობის კარგვასთან ერთად. ისე რომ მხოლოდ ვიბრაციული მგრძნობელობა თუ სელექტიურად, ანუ იზოლირებულად არის დაკარგული, ასეთი რამ ძალიან იშვიათად ხდება. ტიპი 2 დიაბეტისთვის განსაკუთრებით დამახასიათებელია წვრილბოჭკოვანი სენსორული ნეიროპათიის დროს ინტრაეპითელიურად ნერვული ბოჭკოებით გაჯერების ხარისხის შემცირება. და ამის გამო ქვეითდება სითბოს შეგრძნება, ანუ მატულობს თერმული გამზიანების ურბის. სხვა შორის, აი ამ
კანის გამოკლება, ნერვული წვრილი ბოჭკოების სიმკვრივე თუ შეიძლება გაჯერება, შეიძლება სხვადასხვა ტერმინით აღნიშნოს, შესასწავლად შეიძლება იყოს ერთ-ერთი მორფოლოგიური გამოვლენა დიაბეტური ნეიროპათიის. გრძივ ფაქტორზე დამოკიდებული დიაბეტური პოლინეიროპათიის დროს განსაკუთრებით ქვეითდება ტკივილისა და ტემპერატურის მიმართ მგრძნობელობა. შესაბამისად, მატულობს უმტკივნეულო დამწვრობის, ტერფების დაწყვილების და ნეიროპათიული ოსტეოარტრიტის განვითარების რისკი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რადგანაც როდესაც ქვემო კიდურის ტკივილის შეგრძნება დაქვეითებულია, შეიძლება პაციენტს ტერფი დაუძი, მაგალითად, შემთხვევით მის ფეხსაცმელში აღმოჩნდება რაღაც უცხო სხეული, შეიძლება პატარა კენჭი იყოს ან მითუარესი თუ რაღაც მახვილი საგანი და პაციენტი მთელი დღე შეიძლება ასეთი ფეხსაცმელი დადიოდეს და ვერ გრძნობდეს ტკივილს და საღამოს, როდესაც უკვე ფეხსაცმელს გაიხდის, აღმოაჩენს ხოლმე, რომ კანი დაზიანდა, იქ უკვე სისხლი არის გამოსული და ინფიცირებულია და შეიძლება ეს გართულდეს შემდეგ და ჩამოყალიბდეს წყლული. შეშორს აი ამიტომ არის რომ ლაპარაკობთ რომ დიაბეტური ნეიროპათია ერთ-ერთი უნიშნელოვანესი მიზეზია დიაბეტური ტერფის განვითარებისა და ტერფის დაწყვილებისა, რომელიც შესაძლებელია შემდეგ განგრენოზული ცვლილებებით გართულდეს, ინფიცირებული განგრენოზული ცვლილებები მოხდეს. იგივე შეიძლება ითქვას უმტკივნეულო დამწვრობასთან დაკავშირებით და ამიტომ ჩვენ ყოველთვის უნდა გავაფრთხილოთ პაციენტი, ვისაც დაქვეითებული აქვს ტკივილისადმი მგრძნობელობა და ტემპერატურის მგრძნობელობა, რომ განსაკუთრებით სიფრთხილე გამოიჩინონ როგორც დამწვრობის, ისე თითების და ტერფის, მთელი ტერფის მექანიკური დაზიანების თავიდან აცილების მხრივ. როგორც წესი, ასეთ პაციენტებს, რომელსაც ასე ღრმა შორსასული დაზიანება, ხშირად აქვს კაფედ გამოხატული დარღვევები ავტონომიური ნერვული სისტემის მხრივ და ეს მიუთითებს უკვე არამიელინური ავტონომიური ნერვული ბოჭკოების დაზიანებას. მსხვილი მიელინირებული და სხვა აფერენტული პროპრიოცეპტორული ბოჭკოების დაკარგვა იწვევს მსუბუქი შეხების, ზეწოლის, ვიბრაციის და სასრების პოზიციის შეგრძნების მოშლას. სასრების პოზიციის მხრივ შეგრძნების დარღვევა განაპირობებს არასტაბილურ მდგომარეობას, რადგანაც სივრცეში პოზის მდგომარეობის დგომის შენარჩუნებისათვის აი ეს სასრების შეგრძნება არის გადამწყვეტი. და შეიძლება განვითარდეს დადებითი რომბერგის ნიშანი, ატაქსია შეიძლება განვითარდეს, არამდგრადი მდგომარეობა და პაციენტის წაქცევასაც შეუწყოს ხელი. მყარად ჩამოყალიბებული გრძივ ფაქტორზე დამოკიდებული დიაბეტური პოლინეიროპათია შეუქცევადი პათოლოგია, აი სამწუხაროდ ეს ფაქტი ასეთია და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება უკვე რომ განვითარდა ნეიროპათია, მერე დაიწყოთ უკეთესი მართვა, უფრო მოაწესრიგოთ გლიკემია, მაგრამ თუ კი განვითარდა აი ეს გრძივ ფაქტორზე დამოკიდებული დიაბეტური პოლინეიროპათია, მისი უკუ განვითარება პრაქტიკულად შეუძლებელია და უკეთეს შემთხვევაში შესაძლოა ის მაინც იყოს მიღწეული, რომ გაუარესება მდგომარეობისა, როგორმე შევაფერხოთ, როგორმე შევანელოთ დიაბეტის კომპენსაციის დახმარებით. გლიკემიის მყარი კონტროლი, როგორც ვთქვით, ანუ კომპენსაცია ამცირებს ნევროლოგიური მდგომარეობის გაუარესების ალბათობას. მაგრამ გავიმეორებ კიდე, რომ უკვე არსებული გრძივ ფაქტორზე დამოკიდებული დიაბეტური პოლინეიროპათიის დროს, როგორც წესი, მისი უკუ განვითარება არ ხდება და პირიქით, როგორც წესი, დამატებით კიდევ ვითარდება ხოლმე სხვადასხვა გართულებები. ტკივილეული სიმეტრიული ნეიროპათია. ნეიროპათიული ტკივილი არის უმძიმესი ტვისტი დიაბეტის მქონე პაციენტისთვის, რაც გრძივ ფაქტორზე დამოკიდებული დიაბეტური პოლინეიროპათიის გავრცელებული გართულებაა. აი ეს ტკივილის ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი. სპონტანური ტკივილის სხვადასხვა ტიპის არსებობის შესაძლებლობა ჰიპერალგეზიური დიაბეტური ნეიროპათიის დროს ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის ექიმებისთვის იყო ცნობილი. მაგალითად, ალოდინით მიმდინარე ტკივილეული ნეიროპათია ზოგჯერ თანახლავს კახიქსია და დეპრესია, ისე მძიმე მდგომარეობა ყალიბდება აი ამ ტკივილის გამო, განსაკუთრებით ტიპი 1 დიაბეტის მქონე ახალგაზრდებში. აი დიაბეტის მყარი კომპენსაციის მქონე პაციენტებში აი ეს მწვავე ტკივილეული ნეიროპათია იშვიათად ვითარდება ხოლმე. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი
რომ პაციენტს დიაბეტის განვითარების საწყის ეტაპებიდანვე მაქსიმალური ყურადღება მიექცეს მეტაბოლური დარღვევების ნორმალიზაციის მისაღწევად და დიაბეტის კარგი კონტროლის მისაღწევად. ტროფიკი ცვლილებები დისტალური სენსორული სიმეტრიული პოლინეუროპათიის დროს შესაძლებელია და ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოვლინება. იგი უპირატესად გამოიხატება ხოლმე ქვემო კიდურების დისტალურ ნაწილებში. ამ მხრივ ერთ-ერთი ადრეული გამოვლინება ეგრეთ წოდებული კოჟიჟები, აი აქ სურათზე ჩვენ ვხედავთ კოჟიჟებს იმ ადგილებში, სადაც არის განსაკუთრებით მექანიკური დაზიანება. ესეთი ადგილი უფრო ხშირად არის წინა ტერფის ძვლების თავების მდებარეობის შესაბამის ადგილზე, ტერფ ძირის მიდამოში, ეს კანი ზიანდება და სამწუხაროდ ეს ფაქტორი იმდენად მნიშვნელოვანია, რაც არ უნდა განსაკუთრებული რა ვქვია კანის მოვლის საშუალებები ვიხმაროთ, მაინც ძალიან ხშირად განმეორდება ხოლმე მდგომარეობის გაუმჯობესებას, თუ მივახცეთ შემდეგ რეციდივი ვითარდება ხოლმე. ტერფების მგრძნობელობის დაკარგვის პირობებში კოჟიჟები არ არის მტკივნეული და გასაგებია რატომ არა და მათ მიდამოში ხშირად ვითარდება ქრონიკული წყლული. ტერფძირის დაწყლებაზე ადრე ზოგჯერ ვითარდება ხოლმე ეგრეთ წოდებული იდიოპათიური დიაბეტური ბულა. ეს იდიოპათიური ბულა შესაძლოა განვითარდეს ზედა კიდურების იმუბნებშიც, სადაც დაკარგულია მგრძნობელობა და აი აქ სურათზე არის სწორედ კანის არის ცვლილება, შემდეგ ეს ბუშტუკი შეიძლება მისი მთლიანობა დაიღოს, გასკდეს და გაჩნდეს წყლული ზედაპირული, რომელიც ინფიცირების შემთხვევაში გართულდება. დიდი ხანდაზმულობის დიაბეტური ნეიროპათიის ერთ-ერთი გართულება ნეიროპათიული ოსტეოარტროპათია. ეს არის ნეიროპათიული ოსტეოარტროპათია, არის ერთ-ერთი უმძიმესი გართულება ქვემო კიდურების მხრივ. ამ მდგომარეობის უმნიშვნელოვანესი დამადასტურებელი ნიშანია ტერფის უმტკივნეულო დეფორმაციის განვითარება, რომელიც გარეგნულად ზოგჯერ საკმაოდ სწრაფად ყალიბდება ხოლმე. აი აქ სურათზე ვხედავთ ჩვენ როგორი დეფორმიული არის ტერფები, აი აქ კიდევ ერთი სურათი, მეორე, მესამე და ეს ძალიან მძიმე გართულებას თითლება. ტერფის რენტგენოგრამაზე ასეთ შემთხვევაში შესაძლოა აღმოჩნდეს შემდეგი დამახასიათებელი ცვლილებები, მაგალითად რენტგენის სხივებისადმი გამჭვირვალობის მომატება, უმტკივნეულო მოტეხილობები, განსაკუთრებით დამახასიათებელია წინა ტერფის ძვლების დაზიანება სასხლის ზედაპირის დასკვნით, სახსართა დეზორგანიზაცია განსაკუთრებით წინა ტერფ თითების შესაძლებლობაში და თუ კი თან დაერთო ინფექცია ბაქტერიის შექმნა აი ამ ნეიროპათიული წყლულის ზედაპირიდან, შესაძლებელია უკვე ქრონიკული ოსტეომიელიტის მიზეზის გახდეს, რაც კიდევ უფრო დამამძიმებელი გარემოებაა ტერფის გართულ დიაბეტური ტერფის მხრივ. ტერფის წყლული და ნეიროპათიული ოსტეოარტროპათია არ არის მხოლოდ დიაბეტური ტერფისთვის დამახასიათებელი მოვლენა და მგრძნობელობის დაკარგვით გამოწვეული მსგავსი გართულებები შეიძლება მთელი რიგი სხვადასხვა ავადმყოფობების დროსაც იყოს, მაგალითად კეთრის დროს, მემკვიდრეობითი სენსორული ნეიროპათია არსებობს ასეთი, ალკოჰოლური სენსორული პოლინეიროპათია არსებობს და ნერვის ბიოპსიით რომ ნორმალური სურათია, აი ამ ფონზე განვითარებული ტკივილისადმი მემკვიდრეობითი უგრძნობელობის არსებობა არის, აი ამ დროსაც შეიძლება განვითარდეს ასეთი ოსტეოარტროპათია. შენარჩუნებული ან ოდნავ დაქვეითებული კონტური ძალის მქონე პაციენტებში ტკივილის შეგნების დაკარგვის გამო შესაძლოა განვითარდეს უმტკივნეულო ტრავმა, ტერფძირის წყლული და ოსტეოარტროპათია. როგორც ჩანს, დიაბეტის მქონე პაციენტებში ტროფიკის ცვლილებების განვითარებაში წამყვანი არის მაინც ნერვული ფაქტორის როლი, პერიფერული ნერვის დაზიანება და თვითონ სიზარღვოვანი პათოლოგია, ვასკულოპათია, დამატებით დამამძიმებელ გარემოებას წარმოადგენს, თუ ვასკულოპათია აქვს, ანუ სიზარღვის დაზიანება, რა თქმა უნდა ეს დარღვევები უფრო მძიმე ხასიათს იღებს, მაგრამ შესაძლებელია შენარჩუნებული იყოს სისხლის მიწოდება, თუმცა გამოხატული ნეიროპათიის შემთხვევაში შეიძლება განვითარდეს სწორედ აი ესეთი ტროფიკული ცვლილებები.
შემდგომი თემა, შემდგომი საკითხი აი ამ ჩვენი საუბრისა, ეს არის ავტონომიური ნეიროპათია. დიაბეტური ნეიროპათიის ერთ-ერთი დამახასიათებელი გამოვლინებაა აი ეს ავტონომიური ნეიროპათია, რომელიც შესაძლოა სიცოცხლისთვის განსაკუთრებით სახიფათო ხასიათის აღმოჩნდეს და ჩვენი საუბრის დასაწყისში კლასიფიკაციაზე რომ ვსაუბროდით, იქ ვთქვით, რომ პაციენტის უეცარი სიკვდილიც შეიძლება სიკვდილიც კი გამოიწვიოს აი ამ ავტონომიური ნეიროპათიის არსებობა. ავტონომიური ნეიროპათიის ჩამოყალიბების საწყის ეტაპზე გულ-სიზართა სისტემის მხრივ ცვლილებები კლინიკურად ვლინდება სიმშვიდეში ტაქიკარდიის სახით. აი ეს არის ერთ-ერთი პირველი გამოვლინება. მოგვიანებით ეტაპზე შესაძლებელია გულის სისტემათა სიხშირე შემცირდეს პაციენტისთვის ჩვეულ დონემდე, მაგრამ იკარგება განსხვავებული ფიზიოლოგიური მდგომარეობების შესაბამისად გულის სისტემათა სიხშირის ნორმალური ცვალებადობის უნარი. პოსტულარული ჰიპოტენზია, სისტოლური წრეების დაქვეითება 30 მმ ვერცხლის სვეტით და მეტად, ჰორიზონტალურიდან ვერტიკალურ მდგომარეობაში გადასვლის საპასუხოდ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კომპენსატორულად ამ დროს დიაბეტის გარეშე თუ არ არის დიაბეტური ავტონომიური ნეიროპათია და სხვადასხვა მიზეზებს შეუძლია გამოიწვიოს ეს ორთოსტატიული ჰიპოტონია ჰორიზონტალური მდგომარეობიდან ვერტიკალურში გადასვლის დროს არტერიული წრეების დაქვეითება, სხვადასხვა მდგომარეობა იწვევს ამას, მაგრამ თუ დიაბეტური ნეიროპათიული დაზიანება არ არის გულის რეგულატორული ნერვული ბოჭკოებისა, კომპენსატორულად ვითარდება ხოლმე ტაქიკარდია, არტერიული წნევა მცირდება და რეფლექსურად ვითარდება ტაქიკარდია. აი სწორედ დიაბეტისთვის, ავტონომიური დიაბეტური ნეიროპათიისთვის დამახასიათებელი ეს მომენტია, რომ არტერიული წნევა ქვეითდება ჰორიზონტალურიდან ვერტიკალურ მდგომარეობაში გადასვლის საპასუხოდ, მაგრამ კომპენსატორული ტაქიკარდია ძალიან სუსტად არის გამოხატული. ან შეიძლება საერთოდ არ იყოს გამოხატული. ყოველ შემთხვევაში, აი 15 შეიძლება შეკუმშვათა რიცხვი გახშირდეს მიუხედავად იმისა, რომ არტერიული წნევა მკვეთრად არის დაქვეითებული. აი ეს არის სწორედ ავტონომიური დიაბეტური ნეიროპათიის დამახასიათებელი ნიშანი. კაფეოდ გამოხატულ შემთხვევებში ეს პოსტურალური სინკოპით მიმდინარე ერთგართულება პაციენტის დაინვალიდების მიზეზი შეიძლება გახდეს, იმიტომ რომ პაციენტი ვერ ახერხებს თავისი პროფესიული მოვალეობის შესრულებას და ჩვეულებრივად ყოველდღიურ ჩვეულებრივ მოქმედებებსაც ვერ ახერხებს, რადგანაც როგორც კი ჰორიზონტალური მდგომარეობიდან ვერტიკალურში გადასვლას მოიცურებს ან წამოჭდება, ამ დროს არტერიული წნევა მკვეთრად ეცემა და პაციენტის მდგომარეობა მკვეთრად უარესდება. პოსტურალური ჰიპოტენზიის კლინიკური მიმდინარეობა შესაძლოა კიდევ უფრო დაამძიმოს დიაბეტური ენტეროპათიის ფონზე არსებულმა ფაღარათის ეპიზოდებმა. ცხადია, რომ თუ სითხე დიდი რაოდენობით იკარგება, ცირკულაციაში მყოფი სითხის რაოდენობის შემცირება არტერიული წრეების დაქვეითების მიზეზია. და აი ამ ენტეროპათიის არსებობა, ასეთი ფაღარათის ეპიზოდები, კიდევ ერთ-ერთი ძლიერი დამამძიმებელი გარემოება. აი სხვა შემთხვევებში უნდა გავითვალისწინოთ აგრეთვე ტრიციკლური ანტიდეპრესანტების შესაძლო გვერდითი ეფექტები. ეს ტრიციკლური ანტიდეპრესანტები ხშირად იხმარება ხოლმე დიაბეტური ნეიროპათიით გამოწვეული ქრონიკული ტკივილის საწინააღმდეგოდ, მაგრამ აი ეს არასასურველი გვერდითი ეფექტი არტერიული წნევის დაქვეითების სახით შეიძლება ახლდეს და თუ მითუმეტეს პაციენტს აქვს პოსტურალური ჰიპოტენზია დიაბეტური ავტონომიური ნეიროპათიის გამო, მაშინ მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმდება ხოლმე. გულის ავტონომიური ნეიროპათია მკაფიოდ არის ასოცირებული ბიოკარდიულ სუბკრიბიალო იშემიის ინფარქტის და მომატებული სიკვდილის რისკთან. აი ეს თემა ეაფსაკეთზე განსაკუთრებით უნდა შევჩერდეთ. საქმე იმაშია, რომ ცნობილია, რომ შაქრიან დიაბეტის დროს ხშირია მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტის ატიპიური მიმდინარეობა. ერთ-ერთი ატიპიური გამოვლინება ეს არის უმტკივნეულო ან უმნიშვნელოდ გამოხატული ტკივილის სინდრომი ანგინოზური შეტევის გარეშე, ანუ აი ეს რაც ჩვეულებრივად ახლავს და ერთ-ერთი რელიეფური განსაკუთრებით კაფეო გამოვლინებაა მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტისა დიაბეტის გარეშე, დიაბეტური ნეიროპათიის გარეშე. აი დიაბეტური ნეიროპათიის დროს შეიძლება იყოს ინფარქტი, მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი და არ ახლდეს ტკივილის შეგრძნება. სწორედ ამიტომ არის, რომ შაქრიანი დიაბეტის აი ამ გართულებული შემთხვევების დროს აღმოჩნდება ხოლმე
შემთხვევით ჩატარებული სხვა გამოკვლევების დროს ან ელექტროკარდიოგრაფიულად გადატანილი ინფარქტის თვის დამახასიათებელი ცვლილებები ელექტროკარდიოგრამაზე, ისე რომ პაციენტი ვერ იგონოს, მას არ აქვს აი ეს ეპიზოდი, როდესაც მას უთხრეს, რომ შენ გაქვს ინფარქტი, ანუ ინფარქტმა გაიარა, განვითარდა მიოკარდიოიდის სწრაფი ინფარქტი, ისე რომ დიაგნოზი არ იყო დასმული. ცხადია, რომ დიაგნოსტიკა თუ არ არის სწრაფი ინფარქტის შემთხვევაში, სიკვდილიანობა ბევრად უფრო მაღალია და პაციენტი ძიმე მდგომარეობის ძიმე მიმდინარეობა აი ამ მიოკარდიოიდის სწრაფი ინფარქტისა ბევრად უფრო ხშირია. და სწორედ აი ამიტომ არის მომატებული სიკვდილიანობის რისკი. ავტონომიური დიაბეტური ნეიროპათიის კუტნაწლავის ფორმის ერთ-ერთი გამოვლინებაა გასტროპარესი, რომელიც ხშირად უსიმპტომოდ მიმდინარეობს, მაგრამ შესაძლოა პაციენტს გამოვლინებებიც ჰქონდეს, მაგალითად აქვს შეგნება უსაფუძვლო დანაყრებისა, როდესაც მას საკვები არ მიუღია და მას აი ეს კუჭი გადავსებული აქვს და შეიძლება პირღებინებაც კი განვითარდეს ზოგჯერ. გასტროპარეზის დროს გაუარესებულია კუჭის ევაკუატორული ფუნქცია, შენელებულია. კუჭის საკვების დიდხანს დაყოვნების გამო ვიანდება მისი ნატლაური შეწოვა, საკვები ვეღარ გადადის ნატლავებში, ცხადია, რომ გვიანდება საკვების მიღების შემდეგ ნატლავში გადასვლა თუ დაგვიანდება შეწოვა, დაგვიანდება და ამან შეიძლება გამოიწვიოს ჰიპოგლიკემიის განვითარება და დიაბეტური მეტაბოლიზმის კიდევ უფრო გაუარესდეს მდგომარეობა. ეს უნდა გვახსოვდეს, როდესაც მაგალითად პაციენტს დანიშნული აქვს ინსულინის მკურნალობა და ვეუბნებით, რომ აი ინსულინის ინექციის შემდეგ საკვები უნდა მიიღო ამ და ამ დროის შემდეგ, ანუ რაღაც გარკვეული დრო არის ხოლმე საჭირო. და თუ ევაკუატორული ფუნქცია არის დარღვეული, მაშინ საკვები დიდხანს არის დაყოვნებული კუჭში, შესაბამისად ინსულინის მოქმედება რომ დაიწყება და სისხლში გლუკოზის დონის დაქვეითება დაიწყება, ამ დროს სისხლში შეწოვა აღარ ხდება საკვებისა, რადგანაც არ გადასულა ნაწლავში საკვები და განვითარდება ხოლმე ჰიპოგლიკემია. ეს უნდა გავითვალისწინოთ კუჭის ევაკუატორული ფუნქციის მდგომარეობა, როდესაც ჩვენ დარიგებას ვადლებთ პაციენტს, რა დროს მიიღოს საკვები, ვთქვათ, ინსულინის ინექციის შემდეგ ან გლუკოზა დამაქვეითებელი სხვა მედიკამენტის, შეიძლება ორალური მედიკამენტის მიღების შემდეგ. დიაბეტური ავტონომიური ნეიროპათია შესაძლოა გამოვლინდეს ისეთი დარღვევით, როგორიცაა ეგრეთ წოდებული დიაბეტური ფაღარათი. ასე დროს დამახასიათებელია წყალწყალა მასი დეფეკაცია უშუალოდ საკვების მიღების შემდეგ, ან უფრო ხშირად ღამის საათებში. აღნიშნულ პათოლოგიას შესაძლოა თან დაერთოს დეფეკაციის შეუკავებლობა, ეს კიდევ მძიმე გარემოებაა. და შარდის ბუშტის ატონია თუ განვითარდა პაციენტს, მოშარდის შემდეგ მას ექნება დიდი რაოდენობით მარჩენი შარდის მოცულობა და ხშირია საშარელგზების ინფექცია. აი ამით დავასრულოთ ჩვენი ლექციის პირველი ნაწილი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.